მოგესალმებით, ტია ჯიზა. მსახიობი ლელა მებურიშვილი ორშულსთვის და განსაკუთრებული სტილითაც გამოირჩევა. ლელა სოციალურ ქსელში არც თუ ისე აქტიურად აქვეყნებს ოჯახურ ფოტოებსა და ვიდეოებს. ამიტომ მსახიობის გამომწერები დიდი ინტერესით ადევნებენ თვალს ლელას მიერ გაზიარებულ პოსტებს. ლელამ ინსტაგრამ სტორიში ერთ-ერთი ფოტო გააზიარა, სადაც ემოციური სიტყვები წერია. აღნიშნულ ტექსტს კი გთავაზობთ უცვლელად. დაუთმეთ მეტით, რომ მათ ვინც გიყვართ, ისინი სულ თქვენს გვერდით ვერ იქნებიან. მხურვალედ მიიკარით საყვარელი ადამიანი, იმიტომ რომ ეს ერთადერთი განძია, რასაც ფულით ვერ იყიდით. გულითად კოცნას ან ჩახუტებას შეუძლია გამოასწოროს ნებისმიერი უსიამოვნება, იმიტომ რომ ერთხელაც ეს ადამიანი აღარ იქნება თქვენს გვერდით. იპოვეთ დრო სიყვარულისთვის, იპოვეთ დრო საუბრისათვის და იპოვეთ დრო გაიაზროთ ყველაფერი, რასაც გრძნობთ, იმიტომ რომ ცხოვრება იზომება არა ამოსუნთქვა ჩასუნთქვების რაოდენობით, არამედ მომენტებით, როცა დიდი ემოციისგან სუნთქვაც კი გეკვრებათ. წერს სოციალურ ქსელში ლელა მებურიშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.